Организация «Картвули Оцнеба» Джамртели Момавали Сакол Мокмеду акциас мартавс. 2008 წლის აგვისტოს ომის ветеранებსა და მათი ოჯახის წევრებს უფასო სამედიცინო გამოკვლევები უტარდებათ. Კერძოდ გათვალისწინებულია ლაბორატორიული, დიაგნოსტიკური და ინსტრუმენტული კვლევები. Საჭიროების შემთხვევაში შემდგომი სტაციონარული მკურნალობა და ოპერაციები მათ უფასოდ ჩაუტარდებათ. Საქველმოქმედო აქცია საქართველოს პარლამენტის გორის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატის თენგის ხუბულურის მხარდაჭერით ტარდება. Ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენთვის ეს აქცია. Მადლობელი ვარ, ვინც შექმნა აქცია. Მე უბრალოდ დეპუტატი ჩვენი, ჩვენ ავანტყოფებივად ვეტერანები ომში ზოგი დაჭრილია, ზოგი კანტუზია და ვერ გვაქვს საშუალება რომ წავიდეთ თბილისში. ეხლა ჩვენა საშუალებას გვაძლევენ რომ თბილისში მივიდა უფასოდ უკურნალოდ. Მადლობას უხდი დღევანდელ ჩვენ დამფინანსებელს თემურ ხუბულურს. Რომ გაგვიწია დახმარება და გამოკვლევაზე მიხავს სამხედრო ომის ვეტერანები. Ესეთი აქციები ხშირად უნდა ჩატარდეს ვეტერანების მხრივ და უნდა გამოიჩინო ყურადღება ამ ხალხის მიერ. Რადგან ეს ხალხი არიან ყოველთვის დასაფასებელი ხალხი. Არა მარტო გამოკვლევა, არამედ ფინანსის ამბავშიც უნდა დაეხმარონ ხალხს. Ეს იქნება ჩვენი დიდი პატივისცემა ჩვენი სამშობლოს მიერ. Რადგან ჩვენ ყოველთვის წინ ვიდექით, ყოველ წინაპლანზე ვიდექით საქართველოს დასაცავად. საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატი 25 ივნისიდან განახლდება. Მანამდე კი გორის